Amerikas შეერთებული შტატები და ევროკავშირის სახელმწიფოები ისრაელს სრულ მხარდაჭერას უცხადებენ. Ამერიკული სამხედრო დახმარება უკვე ადგილზეა. Ამასთან ხმელთაშუა ზღვაში დგას ავიამზიდი მოიერის შეჯგუფთან ერთად. ვაშინგტონი ყველა ქვეყანასა და ორგანიზაციას აფრთხილებს არ ისარგებლონ შექმნილი ვითარებით. საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრშია ღაზის სექტორში მშვიდობიანი მოსახლეობის მდგომარეობა. ჰამასის მასშტაბურმა ტერორისტულმა შეტევამ ისრაელის ადვილად პროგნოზირებადი პასუხი გამოიწვია. Სწორედ ღაზის სექტორშია განლაგებული ჰამასის ტერორისტული ცენტრები, რომლის განადგურება ისრაელის ამოცანაა ტერორიზმის შესაჩერებლად. თამარ ჭავჭავაძე გაგვაცნობს საერთაშორისო გამოხმაურებებს. Დიახელისო, მეხუთე დღე ახლო აღმოსავლეთში ომია და ჯერჯერობით რეგიონში ვითარების განმუხტვის ნიშნები არ არსებობს. ისრაელი პირიქით ესკალაციის გამწვავების მოლოდინშია და ჯანდაცვის სისტემას აძლიერებს. ცოტა ხნის წინ რიგით მეოთხე სატელეფონო საუბარი შედგა ჯო ბაიდენსა და ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა შეერთებული შტატების პრეზიდენტს სამხედრო მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. სოლიდარობის გამოსახატავად ისრაელში იმყოფება ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრიც, რომელიც ოფაკიმში განგაშის გამო ბუნკერში ჩავიდა. Hamasis terroristebis tavdasmis shedegad aghubul takhsonas Evrokavshiris liderebma tsutieri dumilit miages pativi. Evroparlamentis shenobis tsin Ebraeli khalkhis tanadgomis nishnat Israelis sakhamtsipo himnit chasrulda. საერთაშორისო გაერთიანება სრულად ემხრობა ისრაელის უფლებას დაიცვას თავი და ჰამასის მიერ დატყვევებული ადამიანების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვს. სამარცხვინო დღე მსოფლიოს ისტორიაში, ასე მოიხსენია ევროპარლამენტის პრეზიდენტმა ჰამასის ტერორისტების თავდასხმის დაწყების დღე, 7 ოქტომბერი. October 7th. 7 ოქტომბერი ისტორიაში სამარცხვინო დღე ჩაიწერება. მსოფლიო გახდა ებრაელების მკვლელობის მოწმე მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ებრაელები იყვნენ. აქ მიმყოფებით ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან და ჩვენი სოლიდარობის გამოსახატავად საზარელი ტერაქტებისა და მკვლელობების დასაგმობად და ასევე იმის მოთხოვნისთვის, რომ დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ მძევლები. Tutieri dumilit miages pativi Hamasis sisxliani tavdasmebis shedegad daqubulta khsovnas Germanis parlamentshits, sadats mtavari momkhsenebeli sagareo sakmeta ministri iqo. Annalena Baerbock-i Germanis federaluri mtavrobis sakhelit Israels urqeb tanadgomas dapirda. Das Vorgehen Hamas ist durch nichts zu rechtfertigen. ჰამასის ქმედებებს არანაირი გამართლება არ აქვს. ისრაელს აქვს უფლება და ვალდებულება საკუთარი მოქალაქეების მიმართ დაიცვას თავი ტერორისტული აქტებისგან საერთაშორისო სამართლის ნორმების ფარგლებში. 7 ოქტომბერი ქვეყნის ისტორიაში ნამდვილად ყველაზე სისხლიანი დღეა. გერმანიის მთავრობა მტკიცედ დგას ჩვენი ებრაელი მეგობრების მხარეს. Damian Panova, dobre rano. ჰამასის ტერორისტების ბარბაროსულმა თავდასხმამ მეც და დარწმუნებული ვარ ყველა შოკირებული დაგდოვა. ჩეხეთის რუ მხარდაჭერას უცხადებს ისრაელის უფლებას დაიცვას თავი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩეხეთი არ აღიარებს პალესტინელი ხალხის ლეგიტიმურ მისწრაფებას. მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ ჰამასი ამ მისწრაფებას არ წარმოადგენს. ჰამასი პალესტინელ ხალხს ტერორისა და სისხლისღვრის გარდა არაფერს თავაზობს. ცივილიზებულ სამყაროში არ არის მოსახლეობის მკვლელობის, წამებისა და გადაცემის ადგილი. ჩეხეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ეს განცხადება ისრაელიდან დაბრუნების შემდეგ გააკეთა. იან ლიპავსკი პირველი ევროპელი მაღალჩინოსანი იყო, რომელიც 7 ოქტომბრის თავდასხმების შემდეგ ისრაელში ჩავიდა. დღეს ქვეყანას ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჯეიმს კლევერლი სტუმრობს. უახლოეს მომავალში სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ჩადის. ამერიკული ავიამზიდი ჯერალდ ფორდი უკვე ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთით დგას მოიერის შეჯგუფთან ერთად. სამხედრო გემებთან ერთად ვაშინგტონიდან გაგზავნილი საბრძოლო მასალაც უკვე ისრაელშია. ჯო ბაიდენის მთავარი გზა ნილის საგანგებო მიმართვისას ისრაელის მიმართ შეერთებული შტატების სრული მხარდაჭერა იყო. ეს არის ტერორიზმი, მაგრამ სამწუხაროდ ებრაელი ხალხისთვის ეს ახალი არ არის. ამ თავდასხმამ გააცოცხლა მტკივნეული მოგონებები ანტისემიტიზმისა და ებრაელი ხალხის გენოციდის შესახებ. ისევე როგორც მსოფლიოს ყველა ერს, ისრაელს აქვს უფლება და მოვალეობა, რომ პასუხი გასცეს მსგავს თავდასხმებს. ჩვენ უზრუნველყოფთ დამატებით სამხედრო დახმარებას, მათ შორის საბრძოლო მასალისა და რკინის გუმბათების მარაგების შესავსებად, იმისთვის, რომ ისრაელს არ ამოეწუროს კრიტიკული მნიშვნელობის მარაგები. ჩემი ადმინისტრაცია მჭიდრო კონტაქტია კონგრესთან იმისთვის, რომ როგორც კი კონგრესი მუშაობას დაუბრუნდება, ჩვენ მათ ვთხოვოთ გადაუდებელი დახმარების გაწევა ისრაელის უსაფრთხოების დასაცავად. მე ვთხოვა ჩემს გუნდს, რომ დაზვერვის ექსპერტების დახმარება გაეწიოს ებრაელ კოლეგებს მძევლების გამოხსნის პროცესში, რადგან მე როგორც პრეზიდენტს მაქვს უმაღლესი ვალდებულება ყველგან დავიცვა ამერიკელი ხალხის უსაფრთხოება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი ქვეყანა, ორგანიზაცია, რომელიც ფიქრობს, რომ შეძლებს შექმნილი ვითარებიდან სარგებლობას, გეტყვით, რომ ეს არ გაბედოთ.
Hamasis koordinirebul mashtabul shetevas moqva Israelis sapasuxo operatsia anklavshi, sadats terroristebis bazebi ibombeba. Mshorpli ukve 1000 saqarbebs. Shertebuli shtatebi Egiptestan ertat humanitaruli dakhmarebis shetanis sakitxs ganikhilavs. Turketis lideri ki atskhadebs rom gmobs Israelis mshvidobia mosakhleobaze tavdasxmebs, iseve rogorc operatsias Ghazis sektorshi. Ayni shekilde chven ghiad vgmobt mokhalakhebis mkvlodobas Israelis mitsaze. Iseve rogorc arazdro shevegubebit udaneshavlo khalkhis khotsvas Ghazashi მუდმივი და განურჩეველი დაბომბებით. მეხუთე დღე ახლო აღმოსავლეთში ომია. ამ დრომდე ჰამასის ტყვეობაშია 150-მდე ადამიანი. მათ შორის უცხოელებიც არიან, რომლებიც ტერორისტებმა 7 ოქტომბერს გაიტაცეს და ღაზაში გადაიყვანეს. დღეს მათი დაუყოვნებლივი გათავისუფლება რომის პაპმაც მოითხოვა.